განვაგრძოთ მეტად აქტუალური თემით. 11 ივლისის დილის საათებში საქართველოში 3 მიწისძვრა მოხდა. სამივეს ეპიცენტრი დმანისის მახლობლად სოფელ სამებასთან იყო. რამდენად საშიშია ბოლო დროს მომრავლებული მიწისძვრები და როგორ უნდა მოიქცეთ მიწისძვრის დროს ჩვენი სტუმარი გვეტყვის, თანაც გასული წლის მანძილზე 11000-მდე შემთხვევა დაფიქსირებულა. შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტის გეოგრაფიის დეპარტამენტის უფროსი ლაშა სუხიშვილია სტუდიაში. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. 11000-მდე ოღონდ მარტო ჯავახეთის ქედზე. მხოლოდ ჯავახეთის ქედზე დანარჩენი საქართველო არ შემიყვანია ამაში. და საკმაოდ ბევრი იქნება დანარჩენი საქართველოს. საქართველო არის სეისმური ზონა, აქტიური სეისმური ზონა, აქ ხდება მიწისძვრები და ეს როგორც დაიღავშათ შუადღის სიცხეა ჩვენი პრობლემა, ისე უნდა იყოს ყოველდღიური სეისმა, რომ საქართველოში მიწისძვრები ხდება, არაფერი განსაკუთრებული. საკმაოდ ბევრი არის ისეთი, რომელსაც ჩვენ არ ვგრძნობთ, თუმცა თვალს ვერ დახუჭავთ და ხდება. Უბრალოდ ჩვენ შეიძლება ნაკლებად ვიგრძნოთ. რამდენად საშიშია ზოგადად აი ესეთი მომრავლებული მიწისძვრები? Ის რომელსაც ვერ გძნობთ ახლა 1.5, 1.7 მაგნიტუდით, ეს შეიძლება ადამიანის და ნაგებობების საშიში არ არის, მაგრამ საინტერესოა ჩვენთვის რა ხდება კერაში, მიწისძვრის კერაში. Ის რასაც ჩვენს გძნობთ და ნაგებობებს გძნობ, შეიძლება არ ანგრევს, მაგრამ ამორტიზაციას უმატებს შენობებს, განსაკუთრებით ავარიულ ნაგებობებს, რომელიც მაგალითად თბილისში ათასობით თუ არა 10000-ზე მეტიც კი არა. საქართველო ითვლება საშუალო სეისმური ზონაა, ანუ არ არის რაღაც იაპონია ან სამხრეთ, ნუ სხვა აქტიური ზონა, მაგრამ ჩვენ ყოფნის ის რესურსის პოტენციალი, მიწისძვრის პოტენციალი რაც აქ არის. ყოფნის რას ნიშნავს? 4.5 მაგნიტუდა 2002 წელს, რომელიც საშუალო სუსტი მიწისძვრაა, მსხვერპლიც კი გამოიწვია. ეს ასე არ ხდება როგორც წესი. Უბრალოდ ეს ნიშნავს იმას, რომ თბილისში, ამ შემთხვევაში თბილისში გვაქვს საკმაოდ ცუდი შენობების დიდი ფონდი. Da, unde გავითვალისწინოთ ალბათ ეს ყველაფერი. Unde გავითვალისწინოთ, მაგრამ რთულია ამის გათვალისწინოთ, აი როგორ უნდა გავითვალისწინოთ, ხო? უნდა გავითვალისწინოთ ალბათ კანონმდებლობით, კანონმდებლობის დასრულებით, სეისმომედეგი მშენებლობით. დღეს რასაც ხედავთ, კომპანიები აშენებენ ან ადამიანები აშენებენ შენობებს, ოღონდ ძალიან ოპტიმისტურად არიან განწყობილები, რომ არაფერი არ მოხდება. Ის ნორმები, რაც არსებობს დღეს საქართველოში, ჯერთი მოძველებულია. ეს უკვე ვიცით, რომ გაცილებით მეტი სიმძლავრის პოტენციალია მიწისძვრის შემთხვევაში თბილისში, ვიდრე ეს ვიცოდით დავუშვათ 20 წლის წინ. მაგრამ აი იმ 20 წლის წინანდელ მონაცემსაც კი ბოლომდე არ ითვალისწინებენ და თვლიან, რომ არაფერი არ მოხდება, ამიტომ ამაში ფული ჩადება უაზრობა. როგორ უნდა გავითვალისწინოთ ხომ მე არის თუ არა აი ნუ მე ცოტა ეს კლიმატის ცვლილებები ძალიან მტკნეულად მეხება ხოლმე. არის თუ არა განსხვავება წინა წლებთან შედარებით წელს, აი ბოლო სიტუაციაზე მოდი ავიღოთ, 5-6 წელი ავიღოთ. რამდენად შეიცვალა, რამდენად მოიმატა მიწისძვრების რაოდენობამ და რა უნდა გავითვალისწინოთ, თუნდაც აი ახლა არ ვიცი თუ კომპანიები გვიყურებენ, რომლებიც აპირებენ სახლების აშენებას. ხო, კლიმატის ცვლილებისგან განსხვავებით კლიმატ შეიძლება ქონდეს 10 წლიანი, 11 წლიანი ციკლი, აი ამ მიწისძვრების შემთხვევაში უფრო დიდ ციკლია საუბარი, 5-10 წელი არაფერია. ამ შემთხვევაში ვერ ვიტყვითო საქართველოში მიწისძვრების რაოდენობა მოიმატა, უბრალოდ შეიცვალა ის, რომ გვაქვს გაცილებით უკეთესი მონიტორინგის ქსელი, ვიდრე ქონდა, ანუ ბევრად უფრო სუსტ მიწისძვრებსაც კი ვაფიქსირებთ, რომელზეც წადრე წარმოდგენა არ გვექნებოდა. ერთი ეგ და მეორე, ამ მიწისძვრებსაც ახასიათებს თავისი ციკლი. გააქტიურების პერიოდი, პაუზა, შემდეგ ისევ გააქტიურება. აი ჯავახეთი რო ავიღოთ, ეს ჯავახეთის ქედი 2014-ში იყო ანალოგიურად გააქტიურებული, მე რამდენიმე წელი გაჩერდა, შარშან-ზაფხულში ისევ გააქტიურდა და გრძელდება ეს ციკლი. ანუ წელს ახლა აი ეს 11000 რაც ვახსენეთ სტატისტიკა, რაღაც განსაკუთრებული არ არის, რაც აქამდე წინა წლებში შეიძლება. უბრალოდ აქ ეხა განსაკუთრებული არის ის, რომ თბილისში ვიგზენით და მივაქციეთ, ანუ ფოკუსში მოექცა ეს რეგიონი, თორე არაფერი განსაკუთრებული იქ არ ხდება. და რამდენად აი მაგალითად ის ასაც ჩვენ ვეგზნობთ, არის თუ არა წინა მორბედი უფრო ძლიერი? აა ესეთი ცნება არსებობს, ის ფორშოკის ცნება არსებობს, როცა მცირე ზომის მიწისძვრები ხდება, რომელიც მიანიშნებს უფრო ძირითად ბიძგს, მაგრამ ამ შემთხვევაში ალბათ უფრო კარგი ამბავი ხდება, როცა პატარ-პატარა მიწისძვრებით გამონთავისუფლდება ენერგია და პრევენცია ხდება უფრო ძლიერი მიწისძვრის. სავარაუდოდ ეს არის ჯავახეთის ქედის შემთხვევა,
Magram este arnicios rom, raime prognozia, scoal și eleva, exuida etiani, romel, same tebe, rom, da, ce sunt produse, nu te spui. Prognoza, ca te văd, e Ciertat, asuhebi, iro, charchos quesh, magidis quesh, zogi garbis, tum sa isit quesh rom, kibes, sa shishiel, matsiuari, pirolat gaige. Minga machila matsiuari, sa tashoris. Nu ga moi gene, pamte, tacticas, romeliari, sorry, da, unda ga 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 elementarulia, magram, ai oca o zic amiga, uz gahse neva za artulia, am ito scola și una isa olevodes, e sagnat, a choris mo sa olevsu na condes, ga ga tile bidros, training. Și rachteva mașina sa mi-a Magalitat, agaciunea s-a duat mi-a zis, mancana și ord, când a avut gildebit, vigzenit mi-a zis, usaf tot una gaua cerut, mancana electrosade ne bizgan mușorebit. Nu, e cu ea emoțional, ar se marți, ho. Adamiani romeli se trăiți argevlos, una ceai chetos, s-a buroebi, dar nu gacerda. Sada, țari si căci. Ho, ei s-ar ia măsau, sada, țari cebi. Mi s-ar gevlos tu, ara am și-am trăit și chebit. Arts kivit, arts liftit, asada cuartic cevit. Și asta vorbim, gamul virit schevara, ime ca da adgile vis. Ai sahši, magal, tmar sahli, ar imate, vi-am spus, sahši, ar imate, sam za revolur, omer, susho, sapski zdonia, imitori, ceamu, ide boli karada, gazi, da se șemdek, še vom činit mi zizura, ige teba gazi, da gamul divor, sam za revolur. Sacol și vort, nu bališi tauze, ansabani tauze. Sahši, sakartul, și mamele, am otrus, ar imate, zonă, a fost rasa și jos. Cara de romeli sahši, da, sunt aici, da, fixebuli, kederze. Taro romeli sahši, ceamu de boli, a se vom aici, da, fixirebuli, niuti romeli starovski, bezede, sota și gnitna și evides. Ta una uicodet, ce în sahši, romeli, este zona sa idan, zvagadat, cara taro dan și eleva, gadamo vorbesc la alat. Ta arda odgătic.
Ho, ai îmbrăcat găuții, o terti ori metri. Magi discoș șesla, da, sorry, magi discoș șesla, da, magalitate, magi dis pexet, ceaci ideva. Pledis, cada pareba. Charcho? Charcho, cariz griu, zia sau bar. Cariz griu, bies, adrevit, o ditrom, zali, sorry, o cariz griu și dat gom, magram, taname droi, șeno, bies, și cariz griu, bi, ararisis, monolituri, nage, bubar, omel, zadrei, o holmi, am itu, am șet hoși. Anu, uite, uite, pix, oci, sami, oci, sami, oci, oci, ერთი ანი მიწიზრად 33 წამი გაგზელდა ხო? აი რამდენიმე წამში უნდა ვიწყოთ ფიქრი, აა ბა ეს როგორი ის არის რა ქვია, კონსტრუქცია რა, პროექტია და წამარ წარმოუდგენელია ხო? არა, მithmetes არსებობენ ხა ისეთი ადამიანები, რომლებიც თუნდაც უშუალოდ აი მიწის დროს საკმაოდ ნუ პანიკაში ვარდებიან და რომ ერთხელ ფრის ვარ. ამიტომ აი რაც ახლა ჩამოთვალე არის პრაქტიკის საგანი, ანუ რეალურად უნდა იცოდეს როგორ გააკეთო და არა ის რომ აი ხა აბა ესე უნდა შეძრეთ რომ ეს სკოლაში მაგიტომ უნდა ისწავლებოდეს. რადგან ამ გაკეთება რთული, აი ერთი ამოცანა ყველაზე მარტივი რაც შეიძლება იყოს, დაიწყო მიწისძვრა და აი ადამიანმა გაიხსენოს ის ბიჭი რო იჯდა იქ დილით და ლაპარაკობდა. აი ამაზე დაიწყოს ფიქრი, ამასობაში წამები გავა, ან რაღაც 30-მდე დაითვალოს, 20-მდე დაითვალოს, წამები გავა და პანიკა გადასული იქნება, დარჩება იქ სადაც არის და სწორია და ანუ მნიშვნელოვანია პანიკა გადავიდეს და დავრჩეთ იქ სადაც ვართ იმისთვის რომ უარესი აი რომ ნახო გაიდლაინები რა წერია ხო აი ესე იწყება ხარ შიგნი შინ დარჩი შინ ხარ გარეთ დარჩი გარეთ მოჩ კი ნუ ვისარგებლებთ ამ შემთხვევაში კიბეებით ნუ ვისარგებლებთ ლიფტით და ვეცადოთ რომ ნაკლებად აუყვეთ პანიკას და ამ შემთხვევაში რაღაცნაირად ან სახლში ვიყოთ ან ხო ვერაფერს ვერ შეძლოთ მიწისძვრას ვერ გავაჩერებთ ნგრევას ვერ გავაჩერებთ ერთადერთი ჩვენი თავის მართვა შეგვიძლია რომ დამატებითი პრობლემები ან ჩვენ თავს ან სხვას არ შეუკნათ ამიტომ ნუ პანიკა არის პირველი ინტერესი ჩვენ მადლობა ლაშეთელი. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანი თემა მიმოვიხილეთ და იმედი ჩვენს მაყურებელსაც გამოადგება ჩაები. იმედი მაქვს და ვიტოვებ იმედს რომ ჩვენთან მსგავსი ტიპის მიწისძვრები არ მოხდება. ეგ არ არის კარგი, უნდა მოხდეს. უნდა მოხდეს. უნდა მოხდეს, თორე ცუდია მე. აი რა ან დაგროვილი ენერგია. თუ არ გამონთავისუფლდა ენერგია, მე უფრო ძლიერი მოხდება. მაგაში ისეთი მოხდეს რა, ჩვენ რო ვერ ვიზნოთ, მაგრამ მოხდეს. აი ესეთი როგორიც იყო. აი და სტატისტიკა არსებობს მაგისი, რომ არ ხდება უნდა ველო და კი, რა თქმა უნდა, აი სადაც ეს დარგი კარგად არის განვითარებული. Არებული მონიტორინგის სისტემა მაგალითად კალიფორნიაში, აი ლოს-ანჯელესის მიდამოებში უკვე პეური ხანია ელოდებიან მიწისძვრას კონკრეტული მაგნიტუდით, რომელიც შეიძლება მოხდეს. ეს კარგია, მომზადებული ხდები. მომზადებული ხდები განვითარებულ ქვეყანაში.